ზესთან ყველაზე ახლოს მოძრაობს მერკური, მაგრამ ყველაზე ცხელი პლანეტა მაინც არ არის, რადგან თითქმის არ აქვს ატმოსფერო. ის მზის სისტემის ყველაზე სწრაფი და პატარა პლანეტა. მისი ორბიტაც ყველაზე პატარა. მერკურის აქ აქვს თანამგზავრი. ვენერა მზიდან მეორე პლანეტა. ის თითქოს მის დედამიწის ხელა. ვენერა ყოველთვის მთელი თეთრი ხუბლებითაა დაფარული. ხუბლები მზის სითბოს სინახავს. ამიტომ ვენერაზე უფრო ცხელა, ვიდრე მერკურიზე. აქ ტემპერატურა პლუს 475 ცელსიუსია. მუდმივად ქრის ქარი. თანამგზავრი არც ვენერას ჰყავს. მზიდან მესამე არის დედამიწა. ლამაზი ცისფერი პლანეტა. ასეთ ფერს მას ოკეანეები ანიჭებს. დედამიწაზე ჩვენთან ერთად სხვა ცოცხალი ორგანიზმებიც ცხოვრობენ. ცხოველები, მცენარეები, სოკოები, ბაქტერიები და ვირუსები. დედამიწა მზის სისტემაში ერთადერთია, სადაც არის სიცოცხლისთვის საჭირო ყველა პირობა. საკმარისი წყალი, ატმოსფერო და სათანადო ტემპერატურა. აქვს ერთი ბუნებრივი თანამგზავრი, თვალი.